მოგესალმებით მეგობრებო, საღამომშვიდობისა. მოკლედ ტრადიციულად საქართველოში მიმდინარე მოვლენებს მინდა გამოვეხმაურო. იმდენი რაღაცა ხდება, საიდან დაიწყოს? კაცმა ცოტა ძნელია ეგ ყველაფერი, მაგრამ მოდი დავიწყოთ იქედან, რომ აქ რამოდენიმე ჩემი გამომწერი წერდა, რომ როგორც ქარხანმოურავის კონსერვების ქარხანა აშენდა, ასეო თუ იქნებაო, დადასტურებულიო ამ რამოდენიმე კვირის წინ პროგნოზირებული ამნისტიის უფრო სწორად აქტი, მაშინო ავიჯერებო შენს ასო რა, აქეთ-იქეთო და რა ვიცი, ახლა მე მგონია ესეც ახდა დღეს და დადასტურდა ოფიციალურად, რომ ქოცები აუცილებლად მიიღებენ ამნისტიას, რომელიც რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკური ნაბიჯი, რა თქმა უნდა ეს არის წინასაარჩევნო ნაბიჯი, რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკაზე მორგებული რეალობა, თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, ისეთ უსამართლო ქვეყანაში, როგორი უსამართლოც არის საქართველო და უამრავი უსამართლო პატიმარი ყავს ჩვენ და პოლიტიკური პატიმრების ბლომად ყავს, ეს იქნება ძალიან დადებითი მოვლენა და რა თქმა უნდა ოჯახებს დაუბრუნდებიან სინდისის ბიჭები, ასევე ოჯახს დაუბრუნდება ლევან ზურაბაშვილი და ასე შემდეგ, წესით და რიგით, იმიტომ რომ ამ კრიტერიუმებში წესით და რიგით უნდა ჩაჯდნენ ეს ადამიანები. ამიტომ ამ მოვლენას ჩვენ კარგად უნდა დავაკვირდეთ, იმიტომ რომ საერთოდ საქართველოს ისტორიაში არჩევნების ამბავში პრაქტიკულად არც ერთი არჩევნები არ ჩატარებულა ისე, რომ ციხეს არ ეთამაშოს დიდი როლი. და რა თქმა უნდა არც ამჯერად არ იქნება პრობლემა. Добрый вечер, дорогой. არ ვიცი ბერძნულად კი წერია, ბერძნული შიფტი, სახელი და გვარი და არ ვიცი როგორ მოგმართო და შვიდობა მოგცეს მაღალმაღმერთმა, ბერძნული არ ვიცი კიდე ბერძნულად რო გითხრა. ხო და რა მინდა იცი გითხრათ? არც ამ ეტაპზე ციხის გარეშე არ ჩაივლიდა ეგ რეალობა ჩვენთან. ამიტომ დადასტურდა დღეს ეს ფაქტი, უკვე ოფიციალურად ეყრება კენჭი. იქნება საკმაოდ ვრცელი ამნისტია, რომელი ამნისტიაც, რა ვიცი, ყველანაირი კუთხით, იმიტომ რომ შიგ ევროპულ სტანდარტებთან საქართველოში ორჯერ მეტი პატიმარი არის მაინც, მიუხედავად სააკაშვილის რეჟიმიდან განსხვავებით, ახლაც ორჯერ მეტი პატიმარი ყავს საქართველოს, ვიდრე საშუალო ევროპული სტატისტიკა არის. ვერაფერს ვერ დაუწუნებ ამ ხრივ ქოცების სტრატეგებს, მათ წინა საარჩევნოთ სწორად გათვალეს ის, რომ ამ ამნისტიას ექნებოდა შედეგი, დადებითი რეაქცია იმასთან დაკავშირებით, რომ რა ქვია, დამწარებული პატიმრების ოჯახები რაღაცა სიმსუბუქეს იგრძნობენ და მაინც არსებულ რეჟიმს დაუჭერენ მხარს და ცალკე ახლა ის კიდე რომ ქუჩის მხარდაჭერა აუცილებლად ჭირდება ქოცობას, ესეც გარდაუვალი პროცესია. კი ძმაო, თბილად მოსვლია, ისეთ მხარეში ვიმყოფები, აქ ჯერჯერობით ზაფხულის სურნელი არტრიალებს და შესაბამისად მოსვლია როგორი ამინდებიც არის. ასე რომ ეს იქნება და გამოვლიან სინდისის პატიმრებიც, გამოვლიან ესენს, მე მოუბრუნდებიან ახლა ქოცები ეროვნულებს და ეტყვიან, რომ აიო ხო ხედავთო კაცო, გამოუშვით ციხიდანო,
ატყულაო ახლაო რაცაო ისე ხوار იქნება ასე ხوار იქნება ახლა თლაც ისეო ხოვერ ვაპატიებდითო მაგრამ რატო დავიჭირეთო იმას კი არ იტყვიან ხო გამოუშვით არა და ეს ხალხი არის თუ დასაჭი არ იმსახურებდა ეს ხალხი ციხეს ნორმალურ სამართლიან ქვეყანაში ახლა სახელმწიფო ამ ხალხს უზარმაზარი კომპენსაცია უნდა გადაუხადოს მაგრამ ეს საქართველოა და ქართულ რეალობაში ასე იქნება მაინც დადებითი მოვლენაა იმიტომ იმ რეალობიდან უნდა იხემძღვანელოს ადამიანმა რომელი რეალობაც არსებობს საქართველოში და საქართველოში არსებობს რეალობა რომ საქართველო არის ტერიტორიული ერთეული რომელშიც სამართალი არ არსებობს არსებობს სამართალი ძალიანად დაწყებული მთავრობით დამთავრებული საზოგადოებრივი ცხოვრება ყველაფერი არის უკანონო უკანონო არჩევნები ტარდება უკანონო ხელისუფლება გვყავს უკანონო ოპოზიცია გვყავს უკანონო პატიმრები გვყავს ყველაფერი არის უკანონო საქართველოში აი რა რასაც აღმოჩნდა კანონიერი არაფერი არა ყველაფერი არის უკუღმა ამიტომ ამ ხრივ დადებითი მოვლენა არის ნამდვილად და ახლა ადამიანის თავისუფლებას როგორ არ უნდა მიესალმებოდე არ ვიცი ახლა ყველა თავის შეხედულება აქვს ციხე ისეთი რამეა რომ ყველასთვის დევს თვითო აგური იქ ნუ რა მიიწვის მე იქ არ მოხვდებიო და ასე შემდეგ და განსაკუთრებით ახლა ციხესთან თუ ვინმე ყოფილა დაკვირვებია მაგალითად ჩემი მეგობრებისთვის რა ვიცი რაღაცები შეგზავნა შემოგზავნაზე დახვედრაზე რო ყოფილვარ დანის ციხესთან ერთ საინტერესო მოვლენას დავაკვირდი რომ ამ ის პერიოდში აღამოს პერიოდში გამოუშვეს უკვე უფრო ღამე იყო და ესეთი მოვლენა იყო რომ ოთხფეხა ძაღლები რომლებიც ბლომად დაწრიალებდნენ იქ დანის ციხეზე პატიმარი როდესაც მოყავდათ პოლიციას პატრული იქნებოდა პროკურატურა იქნებოდა თუ რაღაცა ყეფით იკლებდნენ და როდესაც გამოდიოდა ადამიანი ციხიდან ფეხქვეშ ეგებოდნენ რა ცხოველიც კი გრძნობდა იმას თუ რას ნიშნავს თავისუფლებაზე ადამიანის გამოსვლა. ნუ ადამიანებზე არ ამათ ლაპარაკი, ამიტომ დადგება სვაბოდა რატოა. გასასკეთ. ახლა გადავიდეთ მეორე საკითხთან დაკავშირებით. საქართველოში ძალიან დიდი წივილ-ტივილი არის ატეხილი იმასთან დაკავშირებით, რომ ნატოს კომუნიკეში საქართველო ნატოს კომუნიკეში საქართველო არ იქნა მოხსენიებული არც კანდიდატად, არც ასპირანტად, არც დოქტორად, არც აკადემიკოსად, არც იმათ. ბიჭო, მადლობა ღმერთს 800-ია. ნუ მეგობარმა დამირეკა დღეს და მკითხა, რომ გასფიქროფო შენო ეს 100 რატო მოხდაო რა? ხო და როგორ ფიქრობო, ესო იმას ნიშნავს, რომ მართლა ჩაიქნიესო იმ შიგ ევროპაში და ნატოში ჩვენზე ხელიო თუ შიდაარეულობას ემსახურებაო ეგ ყველაფერიო და ადამიანურად რო თქვას ადამიანმა ძალიან მარტივია, აქ ამას ბევრი ფიქრი და თეორიები არ ჭირდება. ნატოს კომუნიკეში ამას ჩაწერენ თუ იმას ჩაწერენ თუ ეს იქნება თუ ის იქნება, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აქ არის ძალიან გამყოფი ხაზი. ან ხარ ნატოს წევრი, ან არ ხარ ნატოს წევრი და შენ არავის არ ადარდებ ხარ. ამიტომ იქ რა ჩაეწერებოდა ეს მეორე, მეათე, მესამე და მემილიონედე ხარისხიანი ხარისხის არის, ეს არის მათი შნირებისთვის, მათი ჩმორებისთვის, მათი შექმნილი საზოგადოების გაერთიანებებისთვის, რომლებიც ნატოს ყვირიან, რომ ვაიმე დღეს ასპირანტი ვარ, გუშინ ის ვიყავით, კანდიდატი ვიყავით, ახლა ეს ვარ და რომ ასე აბოლონ ხალხი თუ არა ასე არანაირ მნიშვნელობა არ აქვს. მაგალითს გეტყვი, თურქეთის მაგალითი იყო, რომ ღამე შეიკრიბნენ და დილას უკვე თურქეთი წევრი იყო 52 წელში, როცა მიიღეს ემაში, რა ქვია, ნატოში. როცა უნდათ მიიღება. რა ჩაიწერება და რა დაიწერება, ეს დებილებისთვის იწერება და დებილები კითხულობენ ამ ყველაფერს, თუ არა. საქმესთან ამას არანაირი შეხება არ აქვს. ამას აქვს პირდაპირი ტიცებულება და პირდაპირი მნიშვნელობა იმასთან დაკავშირებით. ღმერთმა გაგიმარჯოს, ძმები. ამას აქვს ყველაფერს ერთადერთი მკითხულება იმასთან დაკავშირებით, რომ დასავლეთი და ნატო არის დასავლეთის სახე დარწმუნებულია იმაში, რომ საქართველოში ეს რეჟიმი, რომელიც არის ივანიშვილის და ქოცების რეჟიმი, ეს უნდა შეიცვალოს.
ამიტომ ისინი ყველა ხერხს მიმართავენ. დღეს ამერიკის ელჩი გამოვიდა, ეს ამერიკის რაღა გერმანიის ელჩი გამოვიდა და გერმანიის ელჩი იმას რა ქვია, გვეუბნება, რომ თურმე ახალ ფინანსურ ვალდებულებას არ აიღებენ და სულ რაღაცა მილიარდ ნახევარი აქვს გერმანიას დახარჯული, იგიც კრედიტის სახით საქართველოში. ბიჭო, ამ გერმანელებს ერთი რაღაცა ისე მინდა შევახსენო რა. თქვენ შემთხვევით ხო არ დაგავიწყდათ ის მოვლენა ქართველებს, აი ძალიან სხვანაირად გვიყურებენ ეს შიგ ევროპელები, მაგრამ რაცნაირად მე მგონი ამ შიგ ევროპელებს ავიწყდებათ, რომ 20 საუკუნეში ევროპა ქართველმა გაყო და როგორც საამაყო ქართველმა გაყო ეგ ევროპა, ისევე სამარცხვინო ქართველმა გააერთიანა. გულისხმობ სტალინს და გულისხმობ შევარდნაძეს. მაგრამ შევარდნაძეს ნაკლებად იყო იქ დამოკიდებული ყველაფერი, მაგრამ მაინც საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო და მაინც მასზე ბევრი რაღაცა იყო იმასქნილი და ხო არ გავიწყდებათ ამ შიგ ევროპელებს რა ერთან აგაქვთ საქმე. და არ არის გამორიცხული მომავალში რამე მოხდეს კიდე. კი, ჩვენ პატარა ერი ვართ შეიძლება და პატარა სახელმწიფო ვართ, მაგრამ ძალიან დიდი პოტენციის და გენეტიკის და ჭკუის ხალხი ვართ და მე მგონია ბერლინის გაყოფა და კედლის აშენება და ბერლინის კედლის დამგრევა უნდა გახსოვდეთ შიგ გერმანიაში ლომის წვლილი ვიზე მოდიოდა. ლომის წვლილი. ხოდა ცოტა სვანაირად რო ელაპარაკოთ ქართველებს, ქართველებს ცოტა სვანაირი გული და ფსიქიკა აქვს და სვანაირად დაგიმახსოვრებენ, მაგრამ თქვენ რა უნდა ელაპარაკო კაცმა გერმანიის ხელისუფლებას და მის მთავრობას, რომლებიც ეს რო ყავთ, რა ქვია, მთელი გერმანია დედის ტუჩებს აგინებს იმას. ანალ ენა ბერბოქს, რომელმაც საკუთარი სამშობლო, როგორ გიყვარს შენო გერმანიაო, რო უთხრენ და ახლა იყოს 1-2-3 კვირისი, მეო გერმანიაო შაურმასავით მიყვარსო, იმიტომ შაურმასავითო მრავალ ფეროვანი არისო და ასეო მიყვარსო მეო და ის შოლცი იქნება თუ რაღაცა, იქაც მარიონეტული რეჟიმი ზის და მარიონეტულად მიდის ყველაფერი და რა უნდა ელაპარაკო ამ ხალხს? ჩვეულებრივი გლობალისტური შნირები, რომლებიც აგრძელებენ ეგეთ დამოკიდებულებას. აი ფიზი არ გადაშენებულა საქართველოს, მაგ ვალს კიდე ხო 2-3 მაგათი გებთ საქართველოდან, როგორც საქართველოდან ისე იაფი მუშახელით ქართველებიდან გერმანიაში, რადგან რა უგამადლის თავს. და საერთოდ რას ვიყვი, იცი? ახვიეთ საქართველოდან და მიხურეთ იმ საელჩოსკარები და წეთრიეთ იმ თქვენ ბერლინში. არ გეხვეწებათ არავი, არავის არ ჭირი, გაძლებენ რამენაირად ქართველები უთქვენ. გავძლებთ. ნაცები, ქოცები, ეს ყველაფერი პოლიტიკა. სამშობლო არის ერთი და უცვლელი. არა აქვს მაგაზე გაბრაზების უფლება, არავის. მიუხედავად იმისა, რომ ატანა არ ამაქვს გევანდელი რეჟიმის და გერმანიაში საქართველოს ელჩის, ამ დაამპალის, ამ ჩმორის, ამ მათხოვარის, არაკაცის, იზორიასი და იმისი, რა ქვია, მისი მოადგილეთ რო ყავს თუ იმათ რო ყავს კიდე იმისი, რა ქვია, გომელაურის შვილის და იმის. მაინც არა აქვს მაგას მნიშვნელობა, ადამიანმა უნდა დაიკავოს სამართლიანი პოზიცია. ისერი გიტეხიათ ყველას. არავისთან ვალში ქართველიერი არაა და ქართველერთან ყველა ვალშია. ქართველერთან ვალში არის რუსიც, ევროპელიც, ამერიკელიც, ფრანგიც, ყველა ვალშია. და თუ ვინმეს აქვს ამაზე პრეტენზია ქართველი ერთთან, როგორც ერთთან, ყველა ვალშია. თუ ვინმეს აქვს ამაზე პრეტენზია, ამოიბლუკუნოს ერთი ენა და დაუმტკიცებს ვის და როგორ და რანაირად. და კიდე აი მესამე ეს მიმართულება, რომელიც თურმე რა უქნათ ახლა თურმე ჩვენ, რომ წვრთნები გაუქმდა, თურმე ნატოში არ გვწერენ და ასე შემდეგ. ბიჭო, აი რა, არ მინდა რა ეს ლანძღვა გინება, მაგრამ
არ გამოდის ბიჭო, სხვანაირად როგორ უნდა მიმართო ამ ხალხს? მე ვერ ხვდები. მე ვერ ხვდები ამ ხალხს. ეს გასაგებია, ეს ევროპელები ეგეთები არიან, ფული გადაუხადე და მომსახურებას ემსახურებიან, მაგრამ რაღაცა ხო არსებობს, კაცო. რაღაცა ხო არსებობს. პოლიტიკა მარტო ბიზნესი ხო არა? მარტო ბიზნესი ხო არა? მარტო რაღაცის საკითხი ხო არ არის? ეს ყველაფერი ფული გადაგიხადე და ასე და ასე. ჯერერთი რასაც საქართველოს ხარჯი აქვს, მაგ ნატო კვატოს მისიებში გაღებული და მე ნუ მაინც გამოხვათ ახლა ვინმე და ჭკუას ნუ მასწავლი. ვიღაცა გრანტი ყლაპია შნირები, რომლებიც მთელი ამ ხნის მანძილზე ზიხარც იმაზე დაფინანსებაზე და ლაპარაკობთ, რომ ჩვენი მომავალი ნატოშია და შიგ ევროპაშია და იმაში. ბიჭო, ნერვები მეშლება, აი ნერვები მე დავდებ ვიდეოს და მე დავდებ იმ ბიჭების სიას და იმ ყველაფერს, რომლებიც ჩემთან ნამყოფი ვარ, ნამსახურები მაქვს, თქვენებიც გამივლია ეს, რასაც ესენი იძახიან, ნიმსახურებია და ვახლო ისი მეგობარი მყავს, დაღუპული და დაჭრილები მყავს და ვიცი ეს რა უბედურებამ გაიარა ქართველების და ჩვენი ბიჭების, ჩვენი ერის კისერზე რამაც გაიარა და ამათი გული არ გაძღა, ამათი დედა შევეცი მე. ამათი გული არ გაძღა. არ გაძღა, არა. არ გაძღა. აი შიგ ნატოელების და შიგ ევროკავშირელების. იმიტომ რომ საქართველოს უყურებენ როგორც როგორ გითხრათ იცი? აი გეტყვით პირდაპირ, აი ამათი დამოკიდებულება საქართველოს მიმართებაში არის როგორც პრეზერვატივს უყურებს კაცი. სექსუალური ურთიერთობის წინ. გამოიყენონ და გადააგდონ მერე. აი ეს არის დასავლეთის და ევროპელების ხედვა. ბიჭო, მაჩვენეთ ერთი ევროპელი თმის ღერი ჩამოვარდნოდეს. თმის ღერი ჩამოვარდნოდეს საქართველოს გულისთვის და საქართველოს ინტერესების გულისთვის. დაახვიეთ მაგ თქვენი მოჭრილი ფული და გაითხარეთ უკან. სიგანეზე გაითხარეთ და სიგრძეზე. რომელსაც ვალათადებ ჩემ ერს. ერთი ბიჭის დაღვრილი სისხლი არ მიღირს მთელი მაგ თქვენი მილიონები და მილიარდები. ნამდვილად არ მიგირ. ხალბატონო, ეცო შემაგინები ეს კი არა, მართლა ამათი ჯიში და ჯილაგი მოუტყან ამ ევროპელების და მართლა მაგათი ფანატებს მოუტყან მკარი და ცოცხალი და მისი წილი კაბიანების უყველა რა. აჰა. აი ეგ არის. ამათი ღორი დედავატირე მე. ჩვენი ანგელოზივით ბიჭები არ იცით თქვენ, არ იცით ბერმა, არ იცით როგორი ბიჭები დაიღუპენ. როგორი ვაშკაცი ქართველი ბიჭები დაიღუპენ იმის გამო, რომ ამათი მისია შესრულებულიყო. და საქართველოს შესრულებია ეგ მისია. როდესაც ისე ხდებოდა ერაყში, ისე ხდებოდა ავღანეთში. ვასიტის პროვინცია ჩაგუაბარეს თინათ ქართველებს. ყველაზე რთული, ყველაზე წითელი ზონა. არავინ ერთი ჯარისკაცი ყველა მოხსნეს და კეზერაშვილმა ებრაელმა ასე თქვა, რომ ყველაზე რთულ რეგიონში ქართველები გაუშვიტო. რა დღე გავიარეთ იქ? იმისთვის, რომ თურმე საქართველო ნატოში შევიდოდა და მე 28 ქვეყანა დაგვეხმარებოდა თურმე აფხაზეთში ასე გვაბოლებდნენ, ასე გვეუბნებოდნენ, რომ ეს სამშობლოს ჭირდებაო ეს ყველაფერიო და 21 და 22 წლის ბიჭებმა დავიჯერეთ ეს. რავი, ხალხს აქამდე ჯერა ეს ყველაფერი. ისე იყო ავღანეთშიც. ისე იყო იმ გელმანდაშიც. ისე იყო იმ მაზარი შარიფშიც, ამ უმადურ გერმანელებს ენა როგორ უბრუნდებათ, საერთოდ ენა როგორ უბრუნდებათ საქართველოსი ლაპარაკი. ენა როგორ უბრუნდებათ? ჩრდილოეთის პროვინციები, რომლებიც იყო ჩაბარებული იმათვის, რა ქვია, გერმანელებისთვის ყველაზე რთული რეგიონი, აი იზორია ახლა გერმანიაში საქართველოს ელჩირუა. აი მაგის დედასარო შევეცი მაგისას რა. მაგი მივიდა პირდაპირ და გამოაცხადა, რომ ყველაზე რთული რეგიონიდან გამოსულიყო გერმანული ჯარი და ქართული ჯარი შესულიყო. აი ეს იყო სიმართლე. ხალხო, აქ მე მთხოვთ კორექტურას, ლაპარაკს და რაღაცას და აქ როგორი ანგელოზი ბიჭებია, ეს დაღუპული და დაღუპული ერთი. ნუ მოკვდები, მოკვდები ადამიანი, ადრე თუ გვიან ყველა მოკვდებით, მაგრამ გასახიჩრებული იცით რამდენია? იცით რამდენია?
არ ვამბობ მე ფსიქოლოგიურ ტრავმებზე და იმ უბედურებზე, ან მე განგრძობით დაავადებებზე, რომლებმაც სიმსივნეები და ათასი უბედურება ჩამოიტანეს იქედა. და აკითხოვენ მე იმას, არ უნდა ამაზე ლაპარაკი. კორექტულ ლაპარაკს, როგორ აგინებ და გამოდის ამათი ელჩი და საქართველოსე დადებულ იმას, რა ქვია, პროცენტიან ვალს გამადლის, გაითხარეთ სიგძე სიგანეზე. და გაყევით ყველა, გაყევით ერთი მეორის მიყოლებით, გაყევით ყველა შიგევროპელი თქვენი დედაშევეცი დიდი ამბატარიანა. როგორ აგინებ და ბინძურიენით ლაბა, ბებია შენისა რა გენაღლება შენ? მშდარხარ აქ ტელევიზორთან და აგდიხარ იმასთან, რა ქვია, ლაივებში და იმგენში და იმად განაღებული ფული ძღებიან, ვინც ხა გიგდია იქ. და რა გაიარა? რას დაუპირისპირდნენ? დაუპირისპირდნენ ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას, რომელიც არის ქართველი ერის ამომავალი ამზედამ თვარე ღამე მანათობები წმენა ძირითადი რაც აქ ქართველი კაცის არსი და დაეჯახენ მართლმადიდებლურ ეკლესიას. ახლა იქ რა ხდება მაგაზე არა ლაპარაკი კაცო, მეც მითქვია, მაგრამ მე თუ მითქვია ისე მითქვია როგორც უნდა იყოს. და თურმე მეტრაკეებიო რას ქვიაო, არ გინდათო და ისო აპავე ჯრით და ქრისტეთიდო მართლმადიდებლობით გინდათო, გაბწყინდეთო? ერთი ამას და მეორე დაუპირისპირდნენ ქართულ ჯარს. ორი რაღაცა, რომელიც საერთოდ არ ეხება პოლიტიკას. ორივე ინსტიტუცია, ეს არის ქართველი ერის სისხლი, ხორცი, ღვიძლი, ტვინი და გული. აი ამას ჭამენ. და ასე ეზიზღებათ ყველანაირი ქართული ისო. გააწადით ბიძია, მოცილდი. მოგცილდით, დაგვანებ, არ გვინდიხართ, არ გუჭირდებით, არ გვაინტერესებ ხართ, არ გჭირდება თქვენი ნატო და არ გჭირდება თქვენი შიგ ევროპა. იმედია ამოშლიან კონსტიტუციიდან მაგ ბოდუას, იმიტომ რომ აფირისტები ხართ, იმიტომ რომ ჩათალახები ხართ, იმიტომ რომ ნაზირლები ხართ, იმიტომ რომ თქვენ მორალი არ გაგაჩნიათ, ზნეობა არ გაგაჩნიათ, არაფერი არ გაგაჩნიათ, არ წარსული თქვენი ქვეყანაში არ გასულ წარსული. საფრანგეთში ვარ, რაგერ თქვენ არ გასულ, თქვენი წარსული არ გასულ. რენესანსის ეპოქიდან საფრანგეთი გადააქცია სოდომად და გომორად, მაგრამ ჯანდაბას ეს თქვენი ქვეყანაა კაცო, რა ჩემი საქმე არის ეს? მე იძულებული ვარ, ვიყო და ვარ. იმიტომ რომ ჩემ ქვეყანაში თქვენი დასწმული ხელისუფლებები მყავს, მაგრამ თქვენ თქვენი გეზიზღება. გერმანიაში გერმანელებს პატრიოტი გერმანელები გეზიზღება. 17 წლის ბავშვმა გოგომ თქვა, რომ გერმანია ჩემს სახელმწიფო კი არ არისო, სამშობლოც არისო. და იქ წაიყვანეს დაკითხვაზე ფაშიზმის გამო. და ახლა ასეთი შიბლებიდან გიკვირთ ხალხო, რომ საქართველოსი არ მოწოთ მართლმადიდებლობა და საქართველოსი არ გვებრძვიან რწმენას, ადაც ტრადიციას და ასე შემდეგ. აქ ვარ მე და ვხედავ. ცოტა სხვანაირი ხედვა მაქვს მე ვიდრე სტანდარტული დამშეული გამათხოვრებული ქართველი, რო ჩამოდის ზოგზოგიერთი და ტრაკს რო დაბანს ვიღაცა მოხუც და თავი ის რო გონია, რა ქვია, გმირი. და ნუ აქ რამოდენიმე სირი კიდე წერდა, შენ სადა ხარ? საფრანგეთში ვარ, მერე რა, ვინმეს ხარჯზე ვარ, რამის ხარჯზე ვარ, ფრანგების შემოსავლის ხარჯზე ვარ, ფრანგების იმას რა ქვია, სახკარში ვცხოვრობ, ფრანგენისას წამ ჭამ თუ რა ცხოვრობ მე ისე როგორ ცხოვრობ ჩემი მეგობრები და არავიზი არა ვარ ჩამოკიდებული. ციმბირშიც იყო ხალხი წასული თავის დროზე, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავდა, რომ ციმბირში ყოფნა ურჩევნოდა. რა უნდა გელაპარაკოთ თქვენ? კიკუები ხართ, მანეც მოგცემენ და ჩაიხდით და გაიხდით და საკუთარ დედასთან დაწვევით ფულის გამო. და მესამე საინტერესო ფაქტი, ამით დავასრულებ უბრალოდ, თუ ვინმე კითხვები ექნებათ დასვით ბოლოში. ჩვენი პოლიტიკანური ჯოჯოხეთის ავანსცენაზე გამოჩნდა გურია. ეს კიდე ერთი მაჩვენებელი არის ურიული ძალის, ურიების, აი ამ ჩემს ფეხებს. აი ამ ჩემს ფეხებს ახლა, ამ ურიებს, რომლებიც თვითონ განსაკუთრებით ქართველი ებრაელები რო ხართ და ძმობის 26 საუკუნეს რო იფიცებით და ვაიმე და საქართველო და ისრაელი და ეს და ყოველთვის რო ქართველებისთვის
მოსაქმეების მეტი არაფერი გაგიკეთებიათ. არის ესეთი ნაზირალა ვირთხა შალელაშვილი, რომელიც ხათაშორის კოცების კვოტით ეგდო პარლამენტში. კოცების. და ძალიან სიამტკბილობაში იყო იმასთან, რომელსაც საქართველოს ძარცვის, საქართველოსი გაძღომის მეტი არაფერი არ უკეთებია. ისეთივე თაღლითი შთამომავლობა ყავს და არის სერიოზული ებრაული კლანის წევრი, რომელსაც ასევე დაავალეს საქართველოსში ახალი საინფორმაციო საშუალების შექმნა. ახალი ტელევიზია იქნება, რა ვიცი, TV24-ო თუ რაღაც, არ ვიცი რა იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაავალეს ეს ამ ურიას, რომელიც სალომეს ფრთის ნიფხავის ქვეშ ერთიანდება, უკაცავად ფრთა არა, სალომეს ნიფხავის ქვეშ ერთიანდება. და ესენიც იწყებენ აი ამ გლობალისტური ძალების ხარდაჭერას, ეგდო ეს პარლამენტში, ეგდო ეს არაკაცი, ეს მათხოვარი, ეს ნაძირალა, რომელიც კოცებიდან იყო და ივანიშვილთან ერთად საკმაოდ დიდი ბიზნეს ინტერესები გააჩნდა საქართველოში. და მაგის შვილიკო იმაშია, რა ქვია, ამერიკაში არის ბაიდენის ლობთან დაკავშირებული თაღლითი, იმიტომ ესენი არიან ჩამოყალიბებული თაღლითები. და იქ დიდი თაღლითურ სქემებში გაება თავის დროზე ეს. აი, რამოდენიმე წლის წინ იყო მაგაზე, მაშინ და იქამდე გვარამიას და ამათი ტელევიზიები იჭრიდნენ ვენებს, მე მიყუჩდა, მოყუჩდა ეგ ყველაფერი, მაშინ ხოცი იყო და იმიტომ, მაშინ ხოცი იყო. მაშინ არ იყო პრობლემა, იმიტომ რომ ხოცების რიგში იყო. და ეხ გამოვიდა და საქართველოს პატრიოტიზმს გვასწავლის და მე გაგახსენებ უბრალოდ, აი რა ნაგავზი არის ლაპარაკი, გეტყვით რა. მოუნახე ახლა იქან ესა, რა ქვია, ბოზები ეკაბესელიასთან, რო კაცი გაერთიანდები ეკაბესელიასთან და სალომე ზურაბიშვილთან, ახლა ჯერ რა კაცი ხარ, აქედან გამომდინარე უნდა იანგარიშოს ადამიანმა, კაცი რომელიც მაგათ გვერდით დადგება ესა, მაგრამ განიხილებოდა ეროვნების ნიშნით, ანუ ეთნიკური წარმომავლობით. ფაქტ არის 2-3 თაობა ქართველი სხვა ქვეყანაში, ქართული გვარი აქვს და უნდა რომ საქართველოს მოქალაქე გახდეს. რომელზეც სალომე ზურაბიშვილი და ეს შალელაშვილი, ზურაბიშვილიც ამბობდა რომ რა დროს ეროვნებაზია საუბარი, 21 საუკუნეა ეს სწულიაო და აი ამ შიბაქმა რა თქვა, იცი? მაშინ უთხრეს ესეთი რაღაცა, რომ აიო მაგალითად ფერეიდნელი ქართველებისო, დიდი ნაწილიო 400 წელიწადი არისო, რომ იქ შეინარჩუნესო ქართული მენტალიტეტი, აზროვნება, ტრადიცია და ეს როგორი ჩათალახი ურია, ეს არის უდამპლესი ურია, ჩათალახი რა თქვა, ხო იცი? აიო 300 წლის წინო გადასახლებულიო ქართველიო, რა ის ქართველი არის? აი ეს თქვა. და მე ახლა ფიზიკურად არ ვიმყოფებოდი იქ, თორე გავცემდი ცოტა სხვა პასუხს, მაგრამ მე სოციალური ქსელით მიუმართე და მომმართე და ეუთხარი შეშობელ ზაღლო 26 საუკუნის წინ ჩამოთესლილი ებრაელი თუ ებრაელი ხარ საქართველოში 300 წლის წინ იძულებით გადასახლებული, შენ ნებით ჩამოთხრეული ებრაელი თუ ხარ ებრაელი დღესაც, 300 წლის წინ იძულებით გადასახლებული ქართველი, როგორ შეიძლება არ იყოს საქართველოს შვილი, თუ იმას საქართველო უყვარს და თუ იმას ქართველობა ახსოვს? და მე შემხვედრია ერაყში, ვისაც გაინტერესებს, მაგ მაგის მოგონება, ფერეიდნელი ქართველები, რომლებიც შეხვდნენ ერაყში როგორი სიტყვოთი და სიყვარულით და იმით და ამ ძალიან ფაქიზი თემა არის, კაცო, აქ სხვა რაღაცაა, მაგრამ ფრაში იყო საქმე, იცი? საქართველოში შალელაშვილი ისრაელის ინტერესებს ატარებდა. ო, ირანიდან ხალხი არ ჩამოსულიყო საქართველოში და ირანის დაზვერვა გაძლიერდება საქართველოში. აი ამას ამბობდა ეგ. დამპალი. ეკევერა. მე მაგ თქვენ გონია მაგით გააჩერა, მან მისი ისა, რა ქვია,
მავნებლური საქციელი? დღეს რატო არავის არ ახსოვს მაგალითად ის მომენტი? აი ახლა გამახსენდა. კვირიკაშვილი იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი. კვირიკაშვილი. ეს სირი ისევე ქოცი იყო. ქოცი იყო. და ამ სირმა წარმოიდგინეთ რა გააკეთა. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ტრამპმა იერუსალიმი აღიარა ისრაელის დედაქალაქად. ეს ძალიან სპეციფიკური საკითხი არის. და მხარდაჭერა გამოუცხადა. და რა გააკეთა მშალელაშვილმა, იცი? რა გააკეთა? ამ ნაძირალა ვირთხა? გამოხდა საჯაროდ და ასეთი რაღაცა თქვა. საქართველო დღეს ამის გახსენება არ უნდა. არ უნდა ამის გახსენება, მაგრამ მე ყველაფერი კარგად მახსოვს. საქართველო ისრაელის უახლოესი მეგობარი არისო და საქართველოსო უნდა აღიაროსო იერუსალიმიო ისრაელის დედაქალაქად. ეს რას ნიშნავს, იცი? ეს რას ნიშნავს, იცი? ეს ნიშნავს საქართველოს, რომელიც რეალურად არის ისლამური ქვეყნების ირგვლივ მყოფი შემორტყმული. თქვენ ჩრდილოკავკასია რო არის შემოგარგებო რუსეთის ფედერაცია, გასაგებია, მაგრამ უშუალო მეზობარი მაჰმადიანური ჩრდილოკავკასია არის. თურქეთი, აზერბაიჯანი, ირანი. ჩვენ უშუალო მეზობლები, აი ეგეთი ხალხი ყავს, აქვეა სირიაც, ერაყიც. მაგერა კასპიის გაღმა არის შუა აზია ისლამური. ეს რას ნიშნავს, იცი, რომ საქართველოსში ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა გამხდარიყო ტერორისტების სამიზნე, ჰამასის და ჰეზბოლას. ჰამას ითხოვდა, ისე კი არა, ჩუმად კი არა, ლაპარაკით კი არა, საჯარო, საქვეყნო. რა ენაღლებოდა, იერუსალიმიდან ღებულობდა და იმიდან მოსადიდან და იმიდან ღებულობდა, რა ქვია, ცახალიდან იმას, რა ქვია, დავალებებს და აქ ატარებდა იმას. და ამ ძაღლის გაგდებულს, ამ ძაღლის გაგდებულს. ის სულ დავიწყებული ხონდა, რომ 2009 წელს ისრაელის ცახალის ოფიცრები სოხუმში იყვნენ ჩასული და აღიარებას პირდებოდნენ და პირდაპირ რეისების დანიშნვას და იმის რა ქვია ინსტრუქტორების და იარაღის გაგზავნას აფხაზებს. ეს სულ დავიწყდა მაგდროს ვირის უკანალში იყო შემძრავი შალელაშვილი. და დღეს პატრიოტია. ეკა ბოსელიასთან ერთად და სალომიასთან ერთად უნდა საქართველოს გადარჩენა. აი, როდესაც მე მიდგება ლაპარაკი, რამდენი გველი ყავს ჩაბუდებული, რამდენმა გუზე გვიკბინა, რამდენი ჩამძვალი არის, რამდენი მკბენა რა ყავს და რამდენი მჭამელი. აი, გამოვლიან ახლა და მოინახება მე რაღაცა ხალხი კატეგორია რა უჭერს ფარს შალელა. ხოდა როცა სიმართლის ლაპარაკი არ უნდათ, როცა სიმართლის ლაპარაკი არ უნდათ და სიმართლის მოსმენა არ უნდათ და ხახვი კარტოფილი და მსგავსი რაღაცეები უჩვენიათ საქართველოში, ანუ ღებულობთ ისეთ საქართველოს როგორიც გვაქვს. ეს იყო დღევანდელი ჩემი ლაივის თემა. ხო, ვისაც გაინტერესებთ ამ საკითხთან დაკავშირებით დასვით კითხვები, ვეცდები პასუხი გაგცეთ. თორა და დაგემშვიდობებით. ეს იმას ნიშნავს შალელაშვილის ასეთი გააქტიურება, როგორც მთელ შიგ დასავლეთს, ასე მთლიანად ამერიკას, ასევე ისრაელს. პირდაპირ ვამბობ ისრაელს. საქართველოში არეულობა ძალიან კარგად აწყობდა. ყველაფერს აკეთებენ ამისთვის. ეს იმხელა საცეცები აქვს ამას და იმხელა ძალაზე არის ლაპარაკი. აი, წარმოდგენას კი ძნელი. და ამას აკეთებენ მოღალატე ქართველების ხელით და ქართველობას შემოფარებული მათხოვრებით. აი, მათხოვრებით ვინც დაგისახა. და იგი დაგენაცვლე,
ხო კარგად გახსოვარ, დაგენაცვლე, ჩემი გვერდი ქონდა, მე გამოწერილი და მეყურებდა და იმაშვებოდა, ჩაბუდებული გველივით იყო იმას. წადი ბიზია, სამარის კარამდე ორი ნაბიჯი გაქვს, ჩემი მოკიდე, მან ჩემ ფულებს ღელ და ახვიე ჩემ ისრაელში. არავის არ ჭირდებია. გველების ბუდია ლევანდა ეს გარედან რაცაა და შენ კი კიდე და კიდე როიცოდეს ხალხმა რა გველების ბუდეშია ქვეყნის ბედი ჩავარნელი როგორ საერთოდ როგორ ვაზროვნებ და ვსაზრდო რა ჩემ მოძმა ვაგერ აფხაზეთიდან ახარ შენ რა გონია ისრაელის დაზვერვა აფხაზების მხარეს არ მუშაობდა 92-93 წლებში მუშაობდა ძალიან კარგად იმაში უნდა აწყობდეს ჩემო ძმაო არეულობა ისრაელს საქართველოში რომ ისრაელი არის 52 შტატი ამერიკის და რაც ამერიკა საინტერესებს და ჭირდება იმაში იყენებს ისრაელის არხებს და საქართველოში რა იქნება ისრაელს სულ ფეხებზე კიდია ქვაქვაზე არ დარჩენილა თავისი გაიტანოს ოღონ ო ჩემო ძმაო აზრზე რო არ ახარ და ეგეთი დაბუდებული გველია აი მაგაში არის საქმე ხალხის ბევრზე აზრზე არაა ხალხი და იმდენი გველობა და იმდენი უბედურობა აქვს ჩაფიქრებული ტრისას და ვისას ასე და თქვენ გონიათ ვინ საქართველოს ბედს ჩანს იგი ტელევიზორში ჩანა მაგრამ ამაზე ლაპარაკი არაა მიღებული, იმიტომ რომ საქართველოსში როგორც დასავლური აგენტურა და ოფიციალური აგენტურა არსებობს. ასევე არსებობს ძალიან ძლიერი ებრაული ლობი. და ეს ჩმური ხალხი რომ ვაიმე რამე არ თქვა, ებრაელებს რომ თუ თვალში არ მოუხვედი, ასე იქნება და ისე. აი ამ ჩემს ფეხებს. ისე მაინტერესებს ისრაელი და ისე მაინტერესებს ებრაელების ბედი, როგორც ებრაელებს და ისრაელს აინტერესებს საქართველოს ბედი. და ახლა ამას რო იტყვი, ეს ანტისემიტიზმია. ანტისემიტიზმია. ხო, ახლა მე ვყოფილიარ თურმე ანტისემიტი, რომ რას ქვია შალელაშვილზე და ებრაელებზე რამე ვთქვი. ის ავიწყდებათ, რომ იმ სემიტურ ჯგუფში მარტო ებრაელები არ არის. მანდა მაინც ებრაელოფობი ვყოფილიარ თურმე. ზაგინ და არიან. აქვს ეს დიდი ძალა და ძლიერება. ყველა მოღალატი არის, მუხბე, ყველა მოღალატი არის, რა თუნდა მაგას აუბა. მოიმე ძალიან ცხელი ზაფხული გველოდება რა. ძალიან ცხელი ზაფხული. არსებობს და უფრო ცხელი შემოდგომა. არსებობს ეგეთი საშუალება. ან იქნება შენარჩუნებული ის მდგომარეობა და გადაწყდება და გადავა ეგ ყველაფერი და ომის და უბედურების გარეშე გადავივლით აი ამ კრიზისულ პერიოდს. ან და არსებობს მეორე მომენტი. იქნება საქართველოსში ქართული მაიდანი და იყურება სისხლი მეორე დღესვე როიცოდეთ, დაიწყება ინტერვენცია რუსეთიდან. მეორე დღესვე დაიწყება ეს ყველაფერი, იმიტომ რუსები ამ ტერიტორიას არ დათმობენ. მათი ეროვნული და უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე, ეგ ყველას გათვლილი აქვს, რომ აქ ჯერჯერობით არ არსებობს ის ძალა, რომელიც ძალაც მაგათ უბრალოდ წინააღმდეგობას გაუწევს. ახლა რაზე უნდა იყოს ლაპარაკი? დედაქალაქიდან 25 კილომეტრში რუსული ტანკები დგას. იქი კარგად დავინახა, ვინ შეეწინააღმდეგება ამ აგრესიას, რომელიც განახლდება, მაგრამ ისინი დაზღვევას გააკეთებენ, სანამ ესე კიდე ვერაცნობიერებენ ისა პუტინის იმას ქუჩურ ლაპარაკს, რომ ლენინგრადის ქუჩამ მასწავლაო, თუკი ჭუბი აურიდებელი არის პირველმა დაარტყაო ეს და ეს რომ მოხდება, მე დაიწყება უკვე საქართველოს აყვება სომხეთი, ესაა მაგათი გეგმა, საქართველოს უნდა აყვეს სომხეთი
ამ არეულობაში და უბედურებაში უნდა იქნა შემოგზავნილი საქართველოში სირიიდან, იორდანიიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან დაქირავებული მებრძოლები, რომლებიც რუსეთის წინააღმდეგ გამართავენ და საქართველო იქცევა პოლიგონად. ეს რა თქმა უნდა რუსეთს დაასუსტებს. აქეთკენ, აქეთკენ, ასე ისე მარტივად არ იქნება საქმე. სამაგეროთ აქ შიგ ევროპაში იქნება მშვიდო. 26 საუკუნოვანი მეგობრობა დაგვიფასეს იმით, რომ გაჭირვებული ქართველობა, რომლებიც შავმუშად მიდიან ისრაელში, ან აეროპორტებში ხდიან სულს მათ, ან სამუშაოზე ამუშავებენ და მერე ადეპორტებენ და ნახევარხელფას არ აძლევენ, ან ჯვრის მონასტერში რო ხდება 1000 უბედურება ქართველების კულტურული გენოციდის მიმართებაში, ხმას არ იღებენ და დამნაშავეს ვერ ნახულობენ, ან იმით დაგვიფასეს, რომ 2008 წლის ომის წინ რუსებს გადაცეს ჩვენი საფრენი აპარატების კოდები, შეგვიწყვიტეს მათგან შესყიდული იარაღის კალიბრების, იმ კალიბრის იარაღს, რომელიც ვერ შეიძლება ისრაელი ამზადებს, იმის მოწოდება, გაიქცნენ აფხაზეთში, დაუწყეს მაშინ ბაგაბში იყო, ცოცხალი ბაგაბში დაუწყეს, ამას მოგაწოდებთ, იმას მოგაწოდებთ, აღიარებას გაგიკეთებთ, აიარეისებს გაგიხსნით, სამედიცინო აპარატურას, სამხედრო ინსტრუქტორებს გამოგიგზავნით, იარაღს ყიაწამას გამოგიგზავნით და ერთმა ებრაელმა მითხრა, მე რა მოხდაო, ჩვენო იარაღს ვაწარმოებთ და სადაც გავყიდით, იქ გავყიდითო. მოხდაო მერეო. აი ასე დაგვიფასეს 26 საუკუნოვანმა ძმებმა. და სხვათა შორის, მე კიდე რა გაგვიკეთეს, იცი? ელბიტ სისტემის ჰერმესის სადაზვერო აპარატები რომ მოგყიდეს, რომლის კოდებიც რუსეთს გადასცეს და ამის გამო ფულს არ იხდიდა ქართული მხარე, ღალატი იყო და იმიტომ ეს იყო ოფიციალური ღალატი. გვიჩივლეს მერე ლონდონის არბიტრაჟში, სადაც თავისი დაგენაცვლები ყავდათ და ის ფულიც ხომ მოგვიგეს, რაც გადასახდელი იყო. და იმას პლუს კიდე ჯარიმა გადაგვახდებიოს 25 მილიონამდე საერთო ჯამში. აი ასე დაგვიფასეს 26 საუკუნოვანი ძმობა. ქართველის შექმნილი ისრაელი, გრიგოლ ფერაძის თავდადება, შალვა მაღლაკელიძის თავდადება. აი ასეთი ძმობა იციან ჩალელანთ ბიჭე. წი ელა უკრა. სიმართლე წარია. მა ფაქტი ასე. და ახლა აღშფოთებულები იყვნენ კიდე და შეშფოთებულები იყო და იმას რა ქვია ისრაელის ქალბატონ ელჩს ცოტა ეთყობა ეს დაგზნების ეს დაემართა და მიფხავს იგლიჯავდა ტანზე რომ რას ქვიაო მეო გაოგნებული ვიყავიო რომ საქართველოს წარმომადგენლებიო ირანში წავიდნენო გასვენებაშიო იქ პრეზიდენტი რო ჩამოვარდა მე აღშფოთებული და შეშფოთებული ვიყავი ყვა კაცი ვერ აყავს ვინმე რომ დააწყნარო ხო კაი გემრიელად და ესე იყო დაგზნებაში იყო გოგო ჩავარნილი და მეც აღშფოთდი და შეშფოთდი ისე ისრაელის წარმომადგენლები გერმანიაში რო დადიან და გერმანელებს რო ეხუტებიან და შოლცთან და ამასთან სიტყვა და სიყვარული რო ყავთ იმიტომ რომ რა ვიცი არც ისე შორს წარსულში ებრაელების ტყავიდან აი ქამრებს და საპნებს ამზადებდნენ და ყველა წამას მაგაცეც დიდნენ და ასე უცებ დაივიწყეს შიგ ებრაელებმა ვინარია ეთყობა კონტრიბუციის გადახდამ და ფულის გადახდამ და მან დაავიწყათ ეს დიდი ტკივილი ადენაუერის მთავრობა რო უხდი და უზარმაზარ ფულს ისრაელის კონტრიბუციის ფასად ალბათ ამან დაავიწყა და ჯოჯოხეთს ანათებსო და ებრაელების გულებიც გაანათა. აი დავასრულე ახლა მე დღევანდელი ვიდეო ლაივი, მაშინ შემოკარგებო და აი ეს არის ქოცები, ეს არიან თავიანთი ამნისტიით
შიგნატო, შიგკვატო, ესენი არიან და ესენი არის. ამაზე რაზე, საბა. რაზე, ამაზე. ვერ ვიმოქმედებთ ლევან, ვერა, იმიტომ რომ არა ქართული ეროვნული პატრიოტული გაერთიანება. არ არსებობს ტყუილი და აფირისტებითა სავსე. ორი რაღაცა ყველაზე კარგად იყიდება საქართველოში. ქრისტე და ქრისტიანობა, ეს ყანდურების მხრიდან და ეროვნულობა პოლიტიკოსების მხრიდან. არიან ანერ ეროვნული პოლიტიკოსები, ყველა არის მათხოვარი. ყველა გაერთიანება არის მათხოვრების გაერთიანება. იქ ვინც არ არიან შესრულების, ის მათხოვრები არიან. ზვიადის და მერაბის მიმდევრები, რო კითხო. და სიმართლე ასეა და ნეტა არ იყოს ჩემო კარგია. ახლა დამიწყებენ, შენ რას ვთავაზობ, შენ რა გინდა და შენ რა შეგიძლია და ეს ვითომე ის ვიყო რა ქვია. დაქირავებული ჯარის ისა გენერალი, რო ხვალ საქართველოში რეალობა შეცვალო. ან ესეთი ოლიგარქი ვიყო, ნო. შევქმნა დაქირავებული არმია, რომელიც რეალობას შეცვლის. მე რა შემიძლია გეუნებით სიმართლეს და რაღაცები ერთხელ თავი იმიტომ მოგწევს, რომ განძრიოთ და იაზროთ. რა გინდა საბა რა ამაზე, ესე იგი მე იტყვიან, რომ არ დაამთავრაო ის რა ქვია. არ გვაცალაო გასულ. ბატონ ქრისტიანობის და კაცობრიობის მტრები. აი, კარგად ვსანდებოდეთ. დიდი მადლობა ყველა ყურადღებისთვის.